მოგესალმებით, მე ვარ გიორგი სარიშვილი. სანამ უშუალოდ ავტომობილზე გადავალთ, აქვე მოგახსენეთ, რომ ჩვენ გვაქვს სიახლეები, რომელიც დაკავშირებული არის ვიდეოს ხარისხთან. არ არის დასამალი, რომ ჩვენ ტელეფონებით ვიღებთ ჩვენ ავტომობილებს, ჩვენ უხეშ ტესტ-დრაივს. ცოტა ხნის წინ შემოგვეხმიანა Samsung Georgia, მათ გაიგეს, რომ ჩვენ ვიღებდით ჩვენ ვიდეოებს ტელეფონებით და შემოგთავაზეს თავიანთი საუკეთესო ვარიანტი. ეს არის Samsung Galaxy S20. ჩვენ გავტესტეთ, რა თქმა უნდა, და უკვე თქვენ მიხვდებოდით, რომ ხარისხი ბევრად მაღალია და აქედან გამომდინარე ჩვენ გავხდით პარტნიორები და მეგობრები. ასევე შეამჩნევდით, რომ დღევანდელი ვიდეო არის 4K რეზოლუციით, ამიტომ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი მეგობრობა და პარტნიორობა გაგრძელდება დიდხანს, რომ შემოგთავაზოთ ხარისხიანი ვიდეოები. ხოლო რაც შეეხება დღევანდელ უხეშ ტესტ-დრაივს, თქვენ ნახავთ AMG 603-ს. ჩვენი Mercedes-ი E-კლასი 603, ნუ ამებს 603-ს ვეძახი, შეგიძლიათ 63 დაუძახოთ, როგორ გაგიხარდებათ ერთი სიტყვით. ზოგადად ძალიან ბევრი ითხოვდა W212-ს, რომ გადაგვეღო და მოგვეყვანა, მით უმეტეს ამ ძრავით, 8 ცილინდრიანი დაბოზარი ძრავით, რომელიც საინტერესო არის ბევრისთვის. თან ჩვენ ვიფიქრეთ, რომ Mercedes-ის მოყვარულები ცოტა დაგვეჩაგნენ, იმიტომ რაღაც BMW მიეყარა და ის კატეგორია, ვინც ესო Mercedes და BMW-ს აღარ უყურებო, ნუ შეგიძლიათ არ უყუროთ, მაგრამ რეალურად საინტერესო არის, იმიტომ რომ განსხვავებული ავტომობილებია და ძალიან ბევრი არ დადის ესეთი ჩვენ ქალაქში. ესე იგი, კონკრეტულად ჩვენი ავტომობილი არის 2010 წლიანი, ნუ ვერცხლისფერი, ბევრს უყვარს შავი და ესეთი აგრესიული გამოხედვა რო აქვს, მაგრამ ნუ ეს არის ეს სილამაზე შენახული ლამაზად, კარგად და მაგას დეტალურად ყველაფერს გავევლე. ნუ ეს ის ავტომობილია, რომელზეც უნდა ვისაუბროთ დეტალურად, იმიტომ რომ დეტალები არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი, რომელიც ამ ავტომობილს გააჩნია, ეს არის ძრავი და ყველამ რა თქმა უნდა ჩართოთ ძრავის გამო და გაინტერესებს თუ რას ვფიქრობ მე ამ ავტომობილის ძრავზე. სანამ 212-ზე ჩვენ მოდელზე დავიწყოთ საუბარს, გადავიდეთ წარსულში W211-ზე, ანუ ზუბილაზე, რომელშიც ჩაიდო 602 ძრავი, ანუ 603 მოდელი იყო, როგორც ამას აწერია. და მაქედან დაიწყო ზოგადად ეს ოვაციები და აჟიოტაჟი. ხალხმა ჭკუა დაკარგა, ეგზავი რო გამოვიდა, თუმცა სულ ტყუილად, იმიტომ ძალიან ბევრი პრობლემა ჰქონდა. მაგრამ აქ თავარი რა არის? როდესაც S60 M5 გამოვიდა და ხალხმა მაგაზეს ჭკუა დაკარგა, რომ 10 ცილინდრიდან ატმოსფერული ძრავიდან ამოიღეს 500 პლუსი ცხენით, არ ვიცი, რატო დაკარგეს გონება, იმიტომ რომ W211-შიც იგივენაირად 500 პლუსი ცხენი ამოიღეს 8 ცილინდრიდან. მაგრამ აქ იმაზე არ არის საუბარი, ვინ რამდენი ცხენი ამოიღო და ერთმანეთში რა დატოლებები მიდიოდა და გერმანიაში ფანჯიდან ერთმანეთს შუათითებს ვინ ვისანახებდა. აქ რეალურად არის პრაქტიკულობაზეც, ხო? როგორც M5 არ მიყვარს და ვაძაგე და მიწასთან გავასწორე, ზუსტად იგივე შემიძლია ვთქვა W211-ზე 603 ძრავზე, 602-ზე. რატო ეხა გეტყვით? იმიტომ რომ როგორც ერთი არის არაფრის მაქნისი იმ თვალსაზრისით, რომ პრაქტიკული არ არის და ძალიან მარტივად ფუჭდება, ასევე Mercedes-ის 8 ცილინდრიანი, რომელზეც მე ვგიჟდები, ყოველ შემთხვევაში 5 და 5-ებზე და 5 და 0-ებზე, იგივეს ვერ ვიტყოდი 603 ძრავზე, იმიტომ რომ ეგეც ძალიან მარტივად ფუჭდება და პრობლემა აქვს. პირდაპირ ვიძახ ქარხნული დეფექტი. ამ ავტომობილში კიდე გაუმჯობესეს ცხენის ზალები, ანუ წარმოიდგინეთ 8 ცილინდრის ეს ბაბანი გრძელდება, ანუ ამ შემთხვევაში 525 ცხენის ზალა აქვს ამ ავტომობილს და 630 ნიუტონი, ანუ რამდენად მაგარი არის ატმოსფერული ძრავი, რომელსაც აქვს ამდენი ცხენის ზალა, რომელიც 2 ტონა ავტომობილს აჩქარებს 100 კილომეტრამდე 0-დან 4 და 5 წამში. მაგრამ აქაც ის პრობლემა არის. 2011 წელს უჩინოს Mercedes იმის გამო, რომ ძრავებს ჰქონდა დეფექტი და დეფექტი აქვს სერიოზული. ეს არ არის ჩემი მოსაზრება, შეგიძლიათ გადაამოწმოთ ეს ფაქტები და თქვენ დარწმუნდებით, რომ ეს ესეა. რასპრედლები იმდენად უხარისხო არის, რომ ძრავი გამოდის მწყობრიდან. აქვს იმის საშიშროება, რომ გადაგიხურდეთ და გაგიფუჭდეთ სულ ახალი ავტომობილი.
ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაც დეფექტი, სერიოზული დეფექტია და ეს ხელწამოსარტყამი დეფექტი არ არის, რომ რაღაც თქვა, რომ რაღაც პადუშკა გამიფუჭდა და იქ რაღაცა პატარა მაგნიტოფონი გამოდის წყობრიდან. ეს არის ძრავი, ანუ ამ ავტომობილში მთელი დედააზრი ყიდვის არის ის, რომ აქვს ესეთი ძრავი და ესეთი მონაცემები და რეალურად რასაც ყიდულ და რაშიც ფულს იხდი, ის გამოდის წყობრიდან და არის დეფექტური და დაზიანებული. მაგრამ იმედია თქვენ არ იქნებით ის ადამიანი, ვისაც მაინდა-მაინც აი ის დეფექტი შეხვდება და ეგრევე გაუფუჭდება. 100%-იანი ფორმულა არ არსებობს იმისთვის, თუ როგორ უნდა შევინახოთ ეს ძრავი, რომ არ გაგვიფუჭდეს, მაგრამ რაღაც რჩევები შემიძლია მოხსეთ იმისთვის, რომ ამ ძრავს გაუხანგრძლივოთ სიცოცხლე და არ იყოთ ბოლო პატრონი, რომელსაც ჩააგდება ეს მოტორი ხელში. ესე იგი, ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ შემიძლია გირჩიოთ ზეთი და იცით ეს, რომ ჩვენ გავტესტეთ ძალიან ბევრი ზეთი და კომენტარებში წერენ ხოლმე, რომ შენ ვალვოლინის რეკლამას აკეთებო. რეალურად, ვინც შენ ვიდეოს უყურებს, ნახეთ, რომ იქ ვალვოლინის გარდა ძალიან ბევრი ზეთი გაიტესტა და ძალიან ბევრ ზეთს ვთქვი, რომ კარგი ზეთია, თუმცა ჩემი სპორტული კარიერიდან გამომდინარე, იქაც ძალიან ბევრი ზეთი გამიტესტავს და დაუწმუნდიო, საქართველოში დღესდღეობით ერთ-ერთი საუკეთესო ზეთი არის ვალვოლინი. ასევე ერთი კომენტარიც კი დაიწერა და არაერთიც, ეგ მინდა ვთქვა, რომ აი რაღაც რეკლამას ვაკეთებ და მაგის გარდა რომელი ზეთია კარგი. მე არ ვალავ, რომ სხვა ზეთებიც არსებობს, რომლებიც კარგი არის და გამიგია, თუმცა არ გამიტესტია. იგივენაირად შემიძლია ვთქვა, ინტერნეტში შეგიძლიათ თქვენც მოიძიოთ ეგ ინფორმაცია, რომ არის ამსოილი ძალიან კარგი ზეთი, პეზოილია ძალიან კარგი ზეთი, რედლაინია ძალიან კარგი ზეთი. ნუ მაგებს იძახიან და მეც ვიძახი, რომ კარგი ზეთია, იმიტომ რომ არ შეიძლება ამდენი ადამიანი აქებდეს ამ ზეთს და მით უმეტეს მაგ ზეთებს ტესტავენ სულ ავტოსპორტში და სულ მანქანებს ნახულობთ იგივე დრიფტი, იგივე ლემანი, თაიმ-ატაკი, ყველგან, რალი ყველგან მიდის უკვე ომი ამ ზეთების. იმედია მომეცემა საშუალება, რომ ეგ ზეთები გავტესტო, ვიღაც შემოიტანს, ან რაღაც ჩამივარდება ხელში, რომ იგივე ტესტი ჩავატარო. მოგეხსენებათ, ბევრი რაღაც ისეთი რჩევა მომიცია თქვენთვის, ნუ ვინც ითვალისწინებს, რომელიც ჩვენთან კავშირში არ არის საერთოდ. ამიტომ უხეშ ტესტ დრაივში უბრალოდ მე ვთვლი საჭიროდ, რომ თქვენ მოგცეთ ის რჩევა, რასაც ვფიქრობ სწორს. აი როგორ შეიძლება რომ ეს არ მოგწონდეს, აი შეხედეთ. ჯერ ახუფები, ჯერ ამხელა ძრავია, ჯერ როგორი გადასვლები, როგორ მოწესრიგებულია. ნუ ერთი სიტყვით და ყველაფერი არის ისე გაკეთებული, რომ როდესაც მყიდველი ხარ და გინდა ეს ავტომობილი იყიდო, ძრავში რომ ჩაგახედებენ, ეგრევე იყიდი ამ ძრავს. ესე იგი, რა ხდება? მოდი გავაგზავნოთ ისევ საუბარი ამ ძრავზე, რა, ნუ ჯერ არ შეწყვეტილა პრობლემები. ამ ძრავს აქვს დაკავშირებული ავტომატური გადაცემათა კოლოფი, რომელიც ასევე ნაგავია როგორც ეს ძრავი, არ არის ერთ-ერთი გამორჩეული გამძლეობით ეგ გადაცემათა კოლოფი, 7G ტრონიკი, რომელსაც რეალურად დედა ასე ვთქვათ, როდესაც ჩვენ ამ ავტომობილს ისე ვიყენებთ, როგორც საჭირო არის და არა კატაობით არაფერი არ გაფუჭდება, არც ძრავი არ გადახურდება და არც გადაცემათა კოლოფს არ დაემართება არაფერი, მაგრამ რეალურად ყველა შემთხვევაში რომ გამოატარებთ ამ მანქანას, მერე უკვე იჩეს პრობლემებს ზუსტად ეგ გადაცემათა კოლოფი და იგივე ამ ძრავის რასპრედლები. ახენა გამომდინარე, ხალხმა აგზნობინა Mercedes და მტკიცედ უთხრა, რომ აქ არავინ არ არისო და უკვე ეს ოინები აღარ გავიდოდა Mercedes. მაგიტომ რესტაილინგ მოდელში უკვე შეცვალეს გადაცემათა კოლოფი და ძრავიც, იქ არის 5.5 ბიტურბო, რომელიც უკვე დახვეწილია მართლა და ესეთი პრობლემები აღარ აქვს. გადაცემათა კოლოფი დააყენეს ბევრად მძლავრი, რომ არ ქონოდა პრობლემები, იმიტომ რომ მიხვდნენ, ნუ ფაქტია მიხვდნენ, იმიტომ რომ როდესაც ესეთ ზვირად ღირებულ ავტომობილს უშვებ, თავის კლასში ყველაზე ძლიერ მანქანას უყიდულობს ხალხი და ყველა არის უკმაყოფილო და შენ ძალიან დიდ შარში ეხვევი და მით უმეტეს რომ ხალხი გიჩივის და იგებენ, ესე იგი შენი პოლიტიკა უნდა შეიცვალოს. რა თქმა უნდა, ადგინდა შეცვალოს თავის პოლიტიკა და ბევრად დახვეწილი ტექნოლოგია ჩადეს და ბევრად დახვეწილი ავტომობილი გამოუშვეს. ნუ ცოტა იმოსგავეს იქ მარტო ეს ხალიავაზი აღარ იჯდნენ უკვე და დავა იგი ხო გვა ვევოსემი აგერა რა დაუმატო და პრაშიკა მივაწერო next finish ეგ არ გაუვიდათ და ნუ დღემდე პრობლემა არის. ბევრი არ აღიარეს, მაგრამ ჩემი აზრით ძალიან დიდი პრობლემაა. დღესდღეობით პრობლემა არის პროფილაქტიკებში სიარული, სახელოსნოებში სიარული, იმიტომ რომ ნუ მაინც ვირუსი ბაბანეს, მძვინვარებს და ვერიდებით ხალხმრავალ ადგილებს. ამიტომ თქვენ თუ რაიმე სერვისი გჭირდება, შეგიძლიათ ჩვენი მეგობრები გამოიძახოთ, დაურეკოთ, დაუკავშირეთ, მიწეროთ, პროავტოს გულისხმობ, გაატანოთ თქვენი ავტომობილი, აუხსნათ თუ რა პრობლემა აქვს, ყველაფერს მოგიგვარებენ და დაგიბრუნებენ ამ ავტომობილს გამზადებულს ისე რომ შენ სახლიდან გასვლას არ მოგიწევს და არ ინერვულობ იმაზე რაღაც ვირუსი გადაგედო და შეიძლება დაიბრინო. ან ყველაზე ცუდ ვარიანტში არ მოგიწევთ რიგში დგომა, იმიტომ რომ ახალი გახსნილია ყველაფერი და ყველა მიაწყდა, ვისაც კი პრობლემა ჰქონდა ავტომობილების. ერთი სიტყვით მე მგონი ეს კარგი რჩევა არის,
რომ ჩვენ მეგობრებს დაუკავშირდეთ და კომფორტულად, ბევრად კომფორტულად და წყნარად შეაკეთოთ თქვენი ავტომობილი. ლინკები აღწერაშია, შეგიძლიათ გადახვიდეთ და შეეხმიანოთ. მე მგონი რჩევა, ქადაგება უკვე ძალიან ბევრი გამოვიდა, თავს აღარ მოგაწყეთ, პირდაპირ ავტომობილზე ვისაუბროთ და დავამთავროთ უკვე რჩევები. ვინც ითვალისწინებთ და ჩვენი გულშემატკივარია, რა თქმა უნდა, მიხარია და დიდი მადლობა. ნუ ვინც არა, მაშინ იმათმა საერთოდ ვიდეოსაც არ უნდა უყურონ. მოდი გადავიდეთ ვიზუალზე. როგორც W211 დიდად ჩემთვის არაფერს არ წარმოადგენს, ანუ იმას გულისხმობ, რომ არ ვგიჟდები, მაგრამ მომწონს. თუნდაც ის ზუბილა რომ გადავავდი, ნუ მართლა კარგი ბამპერია, წვეტიანი აგრესიული ცხვირი აქვს, მაგრამ ნუ აი არ ვგიჟდები, ახლა ფანი მაგ მანქანას არასდროს არ ყოფილა, არ დღეს და არც ამის ფანი არ ყოფილა. რა თქმა უნდა, ახლა ამ მანქანაზე ცუდიაო, აი როგორ უნდა თქვა. აი როგორ უნდა თქვა ცუდიაო ამ მანქანა, ახლა მაგამ მოწეული რომ მოდის, 8 ცილინდრიანი, წყალი რო ჩაძე, და კოლსტარზე რო ქოქავდა, რომ რახებს და რავი, აი მარტო მაგიტუა ეს მანქანა მაგარი და ზუსტად ეგ ემოციები არის, რაშიც ჩვენ ფულს ვიხდით, თორე რეალურად ეს მოდელი რო აიღო რაიმე სხვა ძრავით შეიძლება ყურადღებას კი არ მიაქცეს. ანუ ვიზუალზე რა ვფიქრობ, ერთსიტყვით. კარგია, უდაოდ კარგია, ეხლა ეს მანქანა ქაოჩიო დადის, ლამაზია, მაგრამ ნუ ჩემი გადმოსახედიდან ყველაზე ლამაზი მანქანა არ არის, რა თქმა უნდა. ეს არის რაც შეგვიძლია ეხლა ვქნათ, ეს არის რომ ჩავდე და უკვე გავიაროთ ამ მანქანას, იმიტომ ვიზუალურად როგორც თქვენ იცით, მარტო იმ დეტალს აღნიშნავ ხოლმე, რაც მე ძალიან მომწონს, ან არ მომწონს. როა უკვე გადავიდეთ, დავქოკოთ, ამოვქოკოთ ეს ნადირი ყბა გამოწეული იმენა ჟირნი უბლიუდოკი და დავიწყოთ გაზაობა. თქვენ თვითონ ნახეთ, ბევრი რო აღარ ვილაპარაკო იმაზე, რომ დრიფტით შეუძლია, ანუ დრიფტს გულისხმობ პატარა დაბალ სიჩქარეზე მოედანზე რომ გაერთოთ, ეგ ფუნქცია, როდესაც აქვს ავტომობილს და შეუძლია, რომ ტრაკი მაინც მოიქნიოს და რაღაცა ის ენერგია შენი დახარჯო დრიფტში, უკვე კარგია, ასწორებ. მე არ ვიძახი, რომ გაექანები და სადმე მეოთხე და მესამეში ჩამოიტანს გადაიმახებს სიჩქარეს და მოწყდებით, ნუ ეგ არა, მაგრამ იმის საშუალება აქვს და იმის ტრაკი ნამდვილად აქვს, რომ ნებისმიერ მოედანზე, ნებისმიერ მოსახოვში დაბალი სიჩქარე ცოტა რომ ჩააჭირო, ამის ძალის ხარჯზე მოცულდეს ავტომობილი და დისციპლინას ვერ ამოარტყა და კრუშიც ვერ ამოუწევდა რაღაც, ანუ ძალის ხარჯზე რომ მოცულდეს ავტომობილი და გააგრძელო კარგი ლამაზი დრიფტი, ერთი მოსახოვი რომ გაიარო საკაიფოდ, მაგის ტრაკი ნამდვილად აქვს. ხმა მოისმინეთ, ხმას კიდევ ბევრჯერ მოისმენთ ამ ვიდეოში. ეხლა გადავიდეთ უკვე სალონზე და ვისაუბროთ სალონზე. როგორც ხედავთ, ჩვენი Samsung-ის ტელეფონი კარგად გადმოსცემს ამ ჩვენ ინტერიერს. ინტერიერი ძალიან სუფთად არის, ყველაზე კარგი რა არის ამ მანქანაში, რომ რაც ჩვენ შეგვდა, რაც ჩვენ შემოვფაოთ ამ მფლობელმა, უღმესი მადლობა პირველ რიგში, იმიტომ რომ ძალიან კარგად შენახული არის ეს ავტომობილი, ნუ ყოველ შემთხვევაში კარგ მდგომარეობაშია და რეალურად შემიძლია თამამად თქვა, რომ ახალივით არის სალონი და ბევრად მიმარტივდება საუბარი ამ მანქანაზე, ვიდრე სხვა შემთხვევაში, როდესაც სალონი ცოტა გაფუჭებულია ხოლმე რაღაც მეორედ ავტომობილებზე, რომელსაც ჩვენ ტესტავთ. ესე იგი, რა ხდება? კარგი ამბი დავიწყო თუ ცუდი ამბი დავიწყო? მოდი, ცუდი უკვე ვილაპარაკე, კარგი დავიწყოთ. კარგი ის არის, რომ კომფორტულად ვზივარ ამ AMG-ის ხმში, აქ მით უმეტეს ესეთი დამატებითი კომფორტები აქვს, ამის რაც ამოიბერა, ბალიში მიიბერა, როგორც აი რანაირი ტანიც არ უნდა გქონდეს. კარგი ტანი გექნებათ. ათლეტი იქნებით თუ მაგარ ტანზე იქნებით, არა აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ამ სკამით შეგიძლიათ ისე მოიგოთ ნებისმიერ ფორმაზე, ნებისმიერ ადგილას იბერება ბალიში, რომ ყველანაირად კომფორტულად მოთავსდეთ ამ სკამში. ეგ დიდი პლუსია, მართლა მაგარი პლუსია. მეორე, უკან სივრცე არის საკმაოდ დიდი. საკმაოდ დიდი იმას გულისხმობ, რომ არავინ არ შეწუხდება, არც სახურავი, ანუ ჭერი არ არის ძალიან დაბლა. ეს იმას მიუთითებს, რომ ერთ-ერთი ფუნქცია, რომელიც გააჩნია ამ ავტომობილს თავის სახელში,
საოჯახო სედანში, ესე იგი ეს ამართლებს უკვე თავის მოლოდინს, იმიტომ რომ ყველა კომფორტულად ზის. ვინაიდან ეს AMG-ა, აქ უფრო სხვადასხვა სილამაზეებსაც კი წავაწყდით, იგივე ჩვენი ჭერი, სახურავი, შიდა მხარე, არის ალკანტარა, შავი ლუკით, ძალიან მაგარია. საჭეს რაც შეეხება, შეგვიძლია პირდაპირ ვთქვათ, რომ ჩანს, ხო? ხო, კარგად ჩანს. არ მომწონს დიდი მინუსი, აი მართლა არ მომწონს, იმიტომ რომ რაღაც დიზაინიდან ამოვარდნილია. ერთ წუთი Mercedes-ის საჭეები მარტო ბოლო მოდელებზე რაც გამოდის, ახლა სულ ახლებზე და GLC და E-კლასები და რაღაცები გადავიღეთ, კარბონები და რაღაცეები აქვს მარტო ისენი ძველი Mercedes-ის საჭე, რა მე არ მომწონებია ჯერ. ბარს რაც შეეხება, განსაკუთრებული ისეთი ზე არაფერი, მაგრამ ნორმალურად არის. ეს ღილაკები მომეწონა სხვათა შორის, ხალხს უსვევს იმას, რომ უფრო შედარებით რაღაც ახალი ვითა და განსხვავებული. თავარი რაც მე მომეწონა ამ ბარში არის ეს დამატებული ეს ღილაკები. AMG-ის ღილაკი, მოცულების საწინააღმდეგო სპორტის ღილაკი, რეჟიმების სასარჩევი, დასატრიალებელი ესეც ბერკეტი, ну რა ვიცი, საკაიფო ძის, თან მით უმეტეს ლამაზად არის გაკეთებული, მარტო იმას არ გულისხმობ, რომ ღილაკებია დამატებული, ანუ ლამაზად არის დაყენებული ყველაფერი და გაფორმებული. მაგასაც დიდი პლუსი. ხელის დასადებ ბარზე მოსასვენებელზე ბევრს არ ვლაპარაკობ ხოლმე, მაგრამ ამასაც კარგად აქვს, იმიტომ რომ ყველაფერი აქ არის დამაჯერებელი. ერთადერთი რაზეც ეჭვმეპარება და მე არ გავრისკავდი, პირადად ის არის, რომ აქ რაიმე წვენით სავსე გაზიანი სასმელი რო ჩავდო, ამ სოკები გაზავებული რო ჩავდო და ღმერთმართლაც სუდაც იყოს ის ბოთლი ან სახურავი კონდეს მოხსნილი და წყალი ან ნებისმიერი გაზიანი ტკბილი რამე რო აი აქაურობას გადაესხას, აი არ ვიცი, ალბათ თავს მოვიკავ. ყველაზე დიდი მინუსი ამ ავტომობილში რაც არ მოძრაობს, ეს იგივენაირი Tamagotchi-ის მონიტორი, რომელიც CL-ში ეყენა, უბრალოდ არ მომწონს. გაფორმება ფერები, შეხამება ფერების არის არამქვეყნიურად ცუდი, იმიტომ რომ გონია რომ ძველი რაღაცა Tamagotchi-ის ისაა კომპიუტერი და აქ უნდა გავზარდო რაღაც ცხოველი და ყოველდღიურად უნდა ჩამოვიდე და რაღაცა ვაჭამო რომ არ მოკვდეს და მე არ ვიტირო. ხო და ამდენი ვისაუბრე ამ ბარზე და ინტერიერზე, შეიძლება ბევრს მოსაწყენი იყოს, მაგრამ მოდი ეს ღილაკები ყველაფერი გამოვიყენოთ დღეს. ესე იგი, პირველი ბერკეტი მით უმეტეს ხა წითელზე ვჩერდებით შუქნიშანზე, მოვამზადოთ ჩვენი მანქანა. გადავიყვანოთ მენუალზე, სპორტის ჩაუვართოთ, AMG-საც მივაჭიროთ. всё. ესე იგი, უკვე მოლოდინშია ავტომობილი, რომ რაღაცა უნდა მოხდეს, იმიტომ რომ რეალურად ამითი მენუალით არავინ არ დადეს ქალაქში, რატომ უნდა იცვალოს სიჩქარეების გადართვით, როცა შეგიძლიათ შევუღოთ კომფორტი აერჩიო და დეთი იარო. ან თუნდაც თუ ოდნავ ჩქარა გინდა და უფრო გეჩქარება სადმე, უბრალოდ სპორტში ჩარდავ ან სპორტ პლუსში. სპორტი პლუს და სპორტის უმნიშვნელობას ვერ გავიგე, იმიტომ რომ ადამიანს თუ უნდა რომ სპორტულ რეჟიმში მართოს მანქანა, რატო აზრევ მის საშუალებას სპორტში იყოს თუ სპორტ პლუსში რა. დაწერა ერთი ესი და всё და დანარჩენი მენუალი. მენუალში, ანუ მექანიკურად მართვა, ჩვენი შეგვიძლია უკვე სიჩქარეები შევუცვალოთ, ავირჩიოთ როგორ გვინდა, რანაირად რა ფაზიდან გვინდა დაწყება და ნუ ერთი შეგვიძლია ახლა ჩავაჭიროთ და ვნახოთ ავტომობილი როგორ დადის ზოგადად. ცუდი არა. ტონა 800 ავტომობილის ეს იაჩქარება, საკაიფო შეგრძნება, მაგარი. და ჯაკეტს კაპანა აფეგრევე და გადაიხო. ჩქარე წავიდა. საკაიფოთ მიდის მართლა და რეალურად ამ მანქანას მიყიდულობს, მართლა მაგისთვის ყიდულობს და სადმე ისეთ ადგილას, სადაც შეიძლება ცოტა ჩქარა წასვლა, რომ ჩააფაროს ხოლმე და ამ მაჩქარებით იკაიფოს და ხმით, რომელსაც გამოსცემს ეს ჩვენი 4 გლუში წელის თავი, რომელიც აყენია უკან საკაიფო ზანზარებს და ჩვენ შემთხვევაში 8 ცილინდრიანი ჩემი უსაყვარლესი ძრავია, უმაგრესი ხმით და შეგვიძლია მთელი დღე დაღამებამდე და მე ისევ გავასვათ აუზი და მე ისევ მთელი ღამე ვიკაიფოთ ამ ხმით. დავა ისევ ჩამოვიტანეთ სიჩქარე, ჩავაჭირეთ. ყველა ჩაჭერაზე ძრავი მათრახს ირთმევინება, აი ისდეცია, აი კიდე ჩამოვიტანეთ მეორეში მივგორავ ჩავაჭირეთ. ატმოსფერული ძრავი, აი ეს 4 ნიუტონი, მაბრუნებელი მომენტი, აი პირდაპირ ვიძახი, მაგრად იგრძნობა.
საჭე უნდა დაატრიალო 7 კუბზე და მე ხდება მანქანა რომ უნდა მოუხვიო, რაც 211-ზე იყო იგივე აქაც, მაგრამ აქ როგორი რაღაცა ისი, მოდი ცოტა ობიექტურები ვიყოთ. სპორტულ ავტომობილს ეგ არ უხდება დამეთანხმებით, მაგრამ ეს ბოლომდე სპორტული არ არის, ეს არ არის კუპე, ამას არ უწერიო, გინდა თუ არა სპორტიაო და ტრეკზე უნდა იარო, ეს არის სედანი, რომელიც არის ძალიან ძლიერი. F-ად M5-ს რო შევადაროთ, რატომღაც F-ად M5-ს ავირჩევდი მე პირადად. იმიტომ რომ დიზაინით, ექსტერიერით ის უფრო მომწონს, ინტერიერი ეხა უკვე დიდად არ მაინტერესებს. და ნუ რა გითხრათ, 8 ცილინდრიანია, იცით, ტურბო არის, ეს ატმოსფერული, ალბათ უფრო ტურბო 8 ცილინდრიანს ავირჩევდი. მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს, რომ ჩემი პასუხი და გადაწყვეტილება საბოლოოა. ჩვენ შეიძლება W212 რესტაილინგი გადავიღოთ, რომელიც არის ბიტურბო და საბოლოო პასუხს მიიღებთ იმ ვიდეოში, იმიტომ ჯერ არ გაგვიტესტია. ამიტომ ყველაფერი წინ არის. ისე ფოტოსესიისთვის მაგარი ადგილი ვიპოვეთ. გადავიდეთ ბოლოსკენ, აბა რა სიამოვნება მოგვანიჭა ამ მანქანამ. პირველი, ნუ ის სიამოვნება თქვენ იცით რომ მე მაგრად მომწონს, რომელსაც გვანიჭებს 8 ცილინდრიანი ძრავი, ატმოსფერული ძრავია, კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა ამას და 525 ცხენის ძალა, ნუ კიდე ნუ რა ვიღაც ისე შეიძლება სასწაული არ იყოს, მაგრამ 630 ნიუტონი მაბრუნებელი მომენტი და ეს 525 ცხენის ძალა ერთობლიობაში მართლა მოქმედებს იმაზე, რომ ავტომობილს უწოდოთ ჩქარი. ამ არარესტაილინგი W212-ით 8 ცილინდრიანი ატმოსფერული ძრავების ერა ასე თუ ისე დასრულდა, ყველა გადავიდა უკვე ბიტურბოზე, ტვინ ტურბოზე, ყველა ტურბოზე, ისე რა ტურბოზე და კომპრესორზე. ერთი თვალსაზრისით კარგი არის რატო? იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია იმ ტურბინას იმ კომპიუტერს რეალურად ვინც ეგეთ ავტომობილებს ყიდულობს, ყველა ეჩალიჩება, აპრაშივკებს, რაღაც ტურბინას სulis, რაღაც კომპრესორს სulis, რაღაც სხვა ფრთას უყენებს, სხვა გაგრილებას უყენებს, სხვა ჩიპს წერს, რაღაცა გავშვებ კოლექტორს სulis და ასე შემდეგ, გასართობიც უფრო მეტი გავს. რეალურად ამ მანქანაზე იმდენად შეიძლება ვერ გაერთო. ეხლა ვერანაირ კომპრესორს და ტურბინას ამას ვერ მიაგდებ. კი, ბაზარი არა, თქვენ თუ იმდენად დარწმუნებული ხართ, რომ წახვიდეთ და კომპრესორი დააყენოთ, როგორც სხვები აკეთებენ, მიდიან ამ ძრავზე აყენებენ კიდე კომპრესორს და კიდე ცხენის ძალას უმატებენ. ნუ არ ვიცი, ეთყობა ძალიან უყვართ ექსტრემალური ცხოვრების ცხოვრება, იმიტომ რომ რავი, სამჩაჭერიან, სამჩაჭერაში ჩემი აზრით რაღაცას მოეკითხება. ეხა შანსი არ არის ისე რომ ამ ძრავზე კიდე ერთი 100 და 200 ცხენი მოუმატო და რაღაცა მიქიდან არ ამოგზახოს. აი, გეყოფა ნუ გამირტყავ ამ მათახსო. და საბოლოოდ ჩემი დასკვნა, ჩემი აზრი, რას ვფიქრობ? ვფიქრობ იმას, რომ ვინც ფულს გადაიხდის ამ ავტომობილში, წაგებული არ დარჩება, ისი ამოვნებს თავიდან ბოლომდე, სალონითაც ისი ამოვნებს, სივრცე არის, როგორც ვახსენე, ჩქარი არის, სედანი არის, ოჯახში შეგიძლია გამოიყენოთ, თუ საწვავის პრობლემა არ გაქვს, ერთი სიტყვით კარგი მანქანა. მე ვიყიდიდი თუ არა ამ ავტომობილს, მე სიმართლე გითხრათ, რო არ მოგატყუოთ, იმიტომ ყოველთვის სიმართლეს ვიძახ ხოლმე, მომწონს, მაგრამ ნუ იმ დონეზე არა, რომ გადავიხადო 20,000 დოლარი. Грязная зеленая бумажка, блин. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ეს ვიდეო თუ მოგეწონათ 4K რეზოლუციაში იყო გადაღებული, ჩვენი მეგობარი Samsung Georgia, ჩვენი უკვე პარტნიორი, ესე შეიძლებოდა ითქვას, გვაწევს იმის საშუალებას, რომ ეს ვიდეოები უფრო და უფრო კარგ ხარისხში, კარგ რეზოლუციაში და ერთი სიტყვით კარგად გადაღებული მოგაწოდოთ. ასევე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი მეგობრები Pro Auto შეგიძლიათ მიმართოთ მათ, თუ რაიმე სერვისი ჭირდება თქვენ ავტომობილს, ნებისმიერი სერვისი. გაატანთ ავტომობილს მოხოდავენ ისე როგორც თქვენ გინდათ და აგიბრუნებენ უკან. ლინკები აღწერაშია, შეგიძლიათ გადახვიდეთ, დაეკონტაქტოთ ნებისმიერ ჩვენ პარტნიორს და უკვე გამოიყენოთ ის სერვისები, რასაც გთავაზობთ. მე ვარ გიორგი სარიშვილი. ეს იყო უხეში ტესტ-დრაივი, შეგვიძლიათ წავიდეთ აუაბაბანოთ თბილისში ეს მანქანა. აი ხა რამდენის გაზი გაუშვა, დიდხანს უნდა იდე 1000 საათი. ჩვენ ისტორიაში არ მოგი აი დამაბნევ ხოლმე რა. არა. არ მithქვია. ეს ავტომობილი გვაწევს მე ჩვენ და მე აბი. ნახავთ კიდე რა დრო გავა? არა ხო, შემეშალა. კი, საქართველოში 1 და 2 არ დადეს. რამოდენიმე დადის, ბევრი დადეს, ნუ ძალიან ბევრი არ დადეს, მაგრამ აბა დაიკიდე ახნავე.
პატარა დრიფტი არ არსებობს, ამ უნდა ჩააფარო ან არა. აი, ნუ დასტუკე.